ამ სიტყვებით მე რამდენჯერ დაგამთავრე. ყოველი წერტილის შემდეგ თითქოს აბზაციდან იწყებოდი: მე რამდენეთ მიგატოვე, როცა შენგან ვიყავი მიტოვებული. ყოველგვარი ახსნის არგუმენტის გარეშე და მაინც შენ თუმც ვიყავი შეყვარებული. გაგიჟებული ვწერდი ლექსებს ადამიანს, რომელმაც ეს არის ცუდი. ყველა სტრიქონში მისთავს ვსახავდი, ეხლაც ასე ვარ. ეხლაც გიჟი ვარ, ჩემთვის საჩუქრად ითვლებოდი და ერთი შენი შემოხედვა და მერე სულამერც სიუჟეტზე ვფიქრობდი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი გზები და სახლები ერთმანეთს ვერ ცნობდნენ, ჩვენი ქუჩები არ იყო ახლოს, ყოველ ღამე და ღამე შენი სახლის წინ ვიდექი და მინდოდა და მინდოდა დამეცინა. აშკარაა ყველაფერი, დიახნა თედია, მე შენ მიყვარხარ. კიდევ მე რამდენად დაგამთავრებ და კიდევ მე რამდენად მომინდები. ახლაც მინდა ვწერო, რომ წაიკითხო: მე შენ მიყვარხარ, ამ პირიქით შენ მე.